მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ აღზრდის პროცესში ორი პიროვნება, ორი სუბიექტი მონაწილეობს. ეს არის აღმზრდელი და აღსასრდელი. დამოკიდებულება აღმზრდელებს აღზრდის პროცესს და აღსაზრდელისადმი, აღზრდის პროცესისადმი აქვთ განსხვავებული. ამის მიხედვით გადასხვავებენ აღზრდის სხვადასხვა სტილს. აღზრდის სტილი გულისხმობს მეთოდებსა და პრინციპებს, ასევე თეორიულ ფონს, რომლის მიხედვითაც უნდა აიგოს აღზრდა. არსებობს აღზრდის სტილის ძალიან ბევრი კლასიფიკაცია. მე მინდა ვისაუბრო ერთ-ერთ თანამედროვე კლასიფიკაციაზე აღზრდის სტილისა. განსხვავებენ, აი აქ განსხვავებული არის აღზრდის შვიდი ერთმანეთისგან განსხვავებული სტილი. თუმცა ზოგიერთ კლასიფიკაციაში შეიძლება ჩვენ შეგვწეს მხოლოდ და მხოლოდ სამი განსხვავებული აღზრდის სამი განსხვავებული სტილი. პირველი აღზრდის სტილი შეიძლება იყოს ავტოკრატიული, ანუ ავტორიტარული აღზრდის სტილი. ავტოკრატიული, ანუ ავტორიტარული აღზრდის სტილი გულისხმობს აღსაზრდელის მიმართ ძირითადად ავტორიტეტის გამოყენებას. აქ აღსაზრდელის შესაძლებლობები, პირადი ინიციატივა, შეხედულებები თავიდან ბოლომდე უგულებელ ყოფილია. ავტორიტარული აღზრდის სტილში აღმზრდელი განსაზღვრავს ყველაფერს, აღმზრდელი წყვეტს ყველაფერს. შეიძლება ვთქვა, ესე რომ პირველი ვიოლინო არის აღმზრდელი. აღზრდის ავტორიტარული სტილი იყენებს აღზრდის ისეთ საშუალებებს, როგორიც არის წახალისება და დასჯა, და არ მიმართავს ისეთ საშუალებას, როგორიც არის დარწმუნება. განსხვავებით ავტორიტარული აღზრდის სტილისგან, სადაც არანაირი შეხედულება, არანაირი აზრი, არანაირი პირადი ინიციატივა აღსაზრდელისა არ მიიღება, არ მოისმინება, ავტორიტეტული აღზრდის სტილის დროს მოსმენილია აღსაზრდელის პირადი ინიციატივა, აზრი, შეხედულება, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ მოსმენილია, გათვალისწინებული არ არის. ავტორიტეტული აღზრდის სტილის დროს ბოლოს უსმენს აღსაზრდელი, აღმზრდელი, მაგრამ მაინც აღმზრდელი განსაზღვრავს ყველაფერს. დემოკრატიული, ანუ თანამშრომლობითი აღზრდის სტილი. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის რეფორმპედაგოგიკური ცდება, ანუ თანამედროვე ცდება, თანამედროვე მიდგომა აღზრდისადმი. აქ აღსაზრდელი მიიჩნევა აღმზრდელის მიერ პარტნიორად და აღსაზრდელის ყველა აზრი, ყველა ინიციატივა მოსმენილია, შესაძლებლობები გათვალისწინებულია. ესე იგი, აღსაზრდელი არის პარტნიორი. მოსმენილია და გათვალისწინებულია. მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ თანამშრომლობით, ანუ დემოკრატიული აღზრდის სტილში, აი ის სუბორდინაცია, რომელიც უნდა იყოს დაცული აღმზრდელს და აღსაზრდელს შორის, ეს სუბორდინაცია არ არის დარღვეული. აი უკვე დემოკრატიული, ანუ თანამშრომლობითი აღზრდის სტილის ქვემოთ, აი ეგალიტარული, პერმისიული და ასე შემდეგ, ეს სუბორდინაცია უკვე ირღვევა და უკვე ირღვევა ეგალიტარული აღზრდის სტილში. ეგალიტარული აღზრდის სტილი გულისხმობს აღსაზრდელის და აღმზრდელის თანაბარ უფლებებს და მოვალეობებს. აღსაზრდელის შეხედულება არამარტო გათვალისწინებულია, არამედ მას იგივე წონა აქვს, რა წონაც აქვს აღმზრდელისა. შემდგომი კიდევ უფრო, ანუ აქ უკვე ჩვენ დემოკრატიულის ქვემოთ ჩვენ მივდივართ ქაოსისკენ. ეს უკვე, აი ყველა დანარჩენი დემოკრატიულის ქვემოთ ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც ქაოსური აღზრდის სტილი. შემდგომი ეს არის აღზრდის პერმისიული სტილი, ანუ აღზრდის დამთმობის სტილი. თუ აღზრდის ეგალიტარულ, ანუ თანასწორობისკენ მიმართულ სტილში აღსაზრდელის და აღმზრდელის შეხედულებებს ერთი და იგივე წონა აქვს, უკვე აღზრდის პერმისიულ, ანუ დამთმობის სტილში, აღზრდის პროცესში აღმზრდელი უკვე აღსაზრდელს უთმობს ინიციატივას. შემდგომი აღზრდის ლაიზერფაიერი. იგი ანტიპედაგოგიურ ცდებად არის მიჩნეული. აქ აღზრდა გაგებულია როგორც არალეგიტიმური ღონისძიება ბავშვების მიმართ და შესაბამისად არ არის მიზნობრივად მიმართული.
მასშტაბები აღწის ლაიზერ ფაიერი სტილის მიხედვით აღზრდა უნდა ატარებდეს, არ უნდა იყოს მისნობრივად დასახული და აღზრდა სპონტანურ ხასიათს უნდა ატარებდეს. და შემდეგი აღზრდის ნეგირული სტილი. ნეგირობა, ნეგირული, ანუ უარყოფა, სადაოდ გახდომა. აქ არ შეიძლება ვილაპარაკოთ ჩვენ შეგნებულ აღსასდე, აღსასდელი საქციელზე, აქ აღსასდელი არ ახდენს გავლენას და არ არსებობს არანაირი აღსასდელობითი ღონისძიება და ინტერესი აღსასდელის განვითარების მიმართ. აი ავტორიტარული სტილის დროს ავტორიტარული სტილი საერთოდ ბუნებრივია, რომ გამოირჩევა მაღალი კონტროლით. აქ გამოიყენება მკაცრი დასჯა და მრავალრიცხოვანმა კვლევებმა გვიჩვენა, რომ ავტორიტარულად აღზრდილი ბავშვი აგრესიულობისკენ არის მიდრეკილი. ასევე ნაკლები სოციალური კომპეტენციით და თანამშრომლობითი კომპეტენციით ნაკლები თანამშრომლობითი კომპეტენცია აქვს მას და საკუთარი ღირსების ნაკლები გრძნობით გამოირჩევა. აი ავტორიტეტული სტილი გამოირჩევა მაღალი კონტროლით და აღზრდილის მიმართ აი რესპონსიულობით. და ამიტომ იწოდება ბავშვთა ცენტრირებული აღზრდის სტილად. აქ სუფევს შედარებით ღია კომუნიკაცია, რაც ბავშვთა თვალსაზრისში მოსმენილია და გათვალისწინებული არ არის და შედარებით უფრო მაღალ სოციალურ და ინტელექტუალურ კომპეტენციებს ამჟღავნებენ ბავშვები და შედარებით უფრო ფლობენ საკუთარი თავის კონტროლს. აი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ოქროს შვალედი ეს არის დემოკრატიული აღზრდის სტილი. დემოკრატიული აღზრდის სტილი არის სტილი, სადაც სოციალური კომპეტენცია ბავშვის არის ძალიან მაღალი. სადაც მართლაც რომ სუფევს ღია კომუნიკაცია. სადაც იმიტომ რომ ბავშვთა თვალსაზრისი და ღია და ეფექტური კომუნიკაცია, სადაც ბავშვთა თვალსაზრისი მუდმივად გათვალისწინებულია. აღნიშნა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საკმაოდ მაღალ სოციალურ და ინტელექტუალურ კომპეტენციას ამჟღავნებენ ბავშვები და ისინი მათ აქვს საკუთარი ღირსების გრძნობა და ისინი ფლობენ საკუთარი თავის კონტროლის უნარს. აი შემდგომ უკვე დემოკრატიულის ქვემოთ ეს ქაოსური აღზრდის სტილი შეიძლება ვუწოდოთ ეგალიტარულს, პერმისიულს, ლაიზერფაიერს და ნეგირულს. ზოგიერთ ლიტერატურაში აი ეს ყველა აღზრდის სტილი ერთ აღზრდის სტილშია მოქცეული და მას ქაოსური ეწოდება. აი ესეთი სტილი აღზრდელები არაკონტროლებენ ბავშვებს, მინიმალურ დროს და ენერგიას უთმობენ ბავშვის აღზრდას და აღსასდელები ჩვეულებრივ შეიძლება ვთქვათ, რომ ყოველთვის ჩამორჩენილები არიან. ნაკლები პასუხისმგებლობა საკუთარი თავის მიმართ, საკუთარი თავის კონტროლი უნარი არ გააჩნიათ, ნაკლები ინტელექტუალური შესაძლებლობები გააჩნიათ, არიან მეტად ქაოსურები, მეტად მოუწესრიგებლები. ეს რაც შეეხებოდა აღზრდის სტილს. ჩვენ სწავლებაზე რამდენიმე სიტყვა ზემოთაც ვთქვით, მაგრამ ეხლაც მინდა, რომ რამდენიმე სიტყვა თუ რა იგულისხმება სწავლაში, ვთქვათ და შევაჯამოთ საბოლოოდ ჩვენი ლექცია. სწავლაში იგულისხმება განზრახული და შემთხვევითი, ინდივიდუალური ან კოლექტიური საქმიანობა, სულიერი ფიზიკური, სოციალური ცოდნის უნარჩვევების გამომუშავება. სწავლა ეს არის ქცევის, აზროვნებისა და გრძნობის გამოცდილებაზე დამყარებული, შეძენილი შეხედულებებისა და აზროვნების სტაბილურად ფორმირების პროცესი. ადამიანისთვის სწავლის უნარი, ეს გახლავთ მთავარი წინაპირობა მოერგოს ცხოვრებას და სამყაროს. სწავლით მიიღწევა ყველაფერი, რაც შემდეგ საკუთარ ინტერესებში ფორმირდება. ასე რომ ადამიანის უნარი ისწავლოს, ეს გახლავ ასევე განათლების წინაპირობა. აი ნახეთ დამოკიდებულება ამორცნებას, რომ შენ რომ უნდა გქონდეს უნარი რომ ისწავლო, იმიტომ რომ ეს არის განათლების წინაპირობა. ფსიქოლოგების აზრით, სწავლა ეს არის ახალი ინფორმაციის, ცოდნის, ჩვევების, დამოკიდებულებებისა და განწყობის შეძენა. სწავლა გულისხმობს ცვლილებას, რაც გამოწვეულია გამოცდილების
შეძენი. Და ბოლოს, ლექციის ბოლოს, დასკვნის სახით შეიძლება ვთქვა, რომ რა ურთიერთმიმართება არსებობს და არსებობს თუ არა საერთოდ ურთიერთმიმართება აი ამ სამ ცნებას შორის, განათლების მეცნიერების ამ სამ ცნებას შორის, სწავლებას, ეს ორი აბსოლუტურად ურთიერთგანუყოფელი რამ არის და აღზრდასა და განათლებას შორის. Და მოდით ვთქვათ, რა ურთიერთმიმართება არსებობს მათ შორის. Ადამიანის უნარი შეძლოს სწავლა, ეს არის აღზრდის და განათლების საფუძველი. Ამით ჩვენი დღევანდელი ლექცია ამოიწურა. Შემდეგ ლექციაზე ჩვენ ვისაუბრებთ კვლევის მეთოდები განათლების მეცნიერებაში. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა მოთხოვნებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.